იღებს. ეხლა დაიწყო. ეხლა დაიწყო. ო, თავიდან დავიწყებ ვიდეოს დაგებას და შეგნებო. მეგობრებო, სტრიმს ვიღებდი 50 წუთი იყო უკვე გადაღებული. რაღაცნაირად ეს დებილი აპლიკაცია არ იღება და უნდა წავშალო ეს აპლიკაცია, რომ სხვას გადმოვიწერო. უბრალოდ ვნახეთ. Brawl Stars-ში რო შევდივარ, ხდება ესეთი რაღაც. მქონდა 402 პიცა და უბრალოდ გადავწყვიტე მევიდე კორდელიუსის სკინი და ვიყიდე კორდელიუსის სკინი. მეტი არაფერი. უბრალოდ სტარდროპი კორდელიუსი რამდენიმე წამი კიდე რო ავქაჩო მაგ ვიდეოში და მთელი აზრები გამიფუჭა. თან რა მაგრა ვთამაშობდი კორდელიუსით. დავიდე რა ნუბი ვიყავი და მე რა მაგრა ვთამაშობდი. ეხლა ეს 20 რანკია მაგრა ვთამაშობ ძალიან. რა არის? ამ სკინს არასდროს არ ვიყიდი. მეძიძღება ეს აპლიკაცია უბრალოდ სოლო შოუდაუნში ქაჩა სოლო შოუდაუნში ქაჩა. აა, ახლა მიწევს რომ კიდე სტრიმი გადაღვიღო, როგორ მეზარება. კაი, სტრიმს გადავიღებ, შევეცდები 50 წუთამდე ავიყვან. უბრალოდ ეს ხალხი დგანან ხოლმე და სუპერს მავსებინებენ. იციან რომ კორდელიუსი სუპერს ისვამს ესე, მაგრამ მაინც დგანან და მავსებინებენ. აი ამან ეს მიხვდა. წავიდა. ხო, ხალხო და დღეს კიდე ვიდეოს გადავიღებ და გუშინ რატო არ გადავიღე ვიდეო? უბრალოდ დილით წავედი პლანშეტიც არ მქონდა წაღებული და მოვიდა ღამე კიდე უკვე დიდი ხანი იყო და უბრალოდ ვეღარ მოვასწარე ვიდეოს გადაღება და რაღაც უნდა მეთქვა. აა ხო. ერთი ვიდეოს აზრი მაქვს, რომელსაც დღეს გადავიღებ და ამასაც ვიღებ და კიდე ერთ ვიდეოს გადავიღებ დღეს. რომელიც უბრალოდ იქნება, არ გეტყვით რაზე. ნახავთ რა. მაგას გეტყვით რომ ნახავთ. უბრალოდ გავიქცევი აქედან ცუდ სიტუაციაში ვარ. უფრო ცუდ სიტუაციაში აღმოვჩენდი, რომ გავიქეცი. საშინელ სიტუაციაში აღმოვჩენდი. როგორ მეზარებ ხო ვიდეოს გადაღება. უბრალოდ კაი ხალხო. შევეცდები გადავიღო ვიდეო. და უბრალოდ მინდა რომ სხვა ბრაულერი ვითამაშო, მაგრამ უბრალოდ მოდი თავიდან დავიწყებ ვიდეოს გადაღებას.